ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანები ბევრი და არაფერით კარგად სხალდებიან მოძალადე ხელისუფლებას. ყველას ძალიან რა, ყველას ძალიან გვქონს რომ დავიშალოთ. თქვენ ამან თქვენი აზრი ერთ კითხვაზე მიპასუხეთ თუ შეიძლება. თქვენ შეგეძლოთ მობრძანები იყავით. აგერ მოვიდი და გეკითხებით, ამართლებთ ძიებას. დედაქალაქში კი არავინ გვემუქრებიან ამართლებს. ერთი კითხვა შეიძლება. ამართლებს. არ ვამართლებ. გაგმე მაშინ. აია. აია. აი მე მინდა გითხრათ, მათი სახელები იცის ყველმა საპატიმრო. იციან მათი ოჯახის წევრებმა. ძალიან ბევრი მისამართი იციან. არა, მე მინდა გითხრათ, მე წარწერია ქუჩაში ვარ და დამადლი? და ჩვენ ეს არ არის გაქეზება ძალადობა. იცით რაშია საქმე? ვინმე რომ მივიდეს და იმათი ცოლ-შვილი ახადოს იგივენაირად. გადაშალე გაზეთი. არ დაგიწერია. გადაშალე გაზეთი. უნივერსიტეტში ყველანაირად ვეცდები. გადაშალე გაზეთი. გადაშალე გაზეთი. გადაშალე გაზეთი. ყველანაირად ვეცდები რომ ეს ძალადობის. გადაშალე გაზეთი. ჩემზე ჩამოსაყრელი იყო ის ადამიანი კომკავშირში რომ შენ რომ ჩემზე მაშინ ილაპარაკებ უნდა შეგწყვეტ. 27-ში ვიყავი. ეს რატო არ შენ რომ ჩემზე ეხლა მე მინდა რომ ეს სიტუაცია აღარ გამიხარდეს. შეიძლება სხვაგან დაჯდომა, სხვაგან მსჯელობა, საზოგადოების სხვადასხვა ფენის მობრძანება. მე იქ ვიყავი. მაგრამ არა აი ეს რას ნიშნავს? ვილაპარაკებთ. ვინ ვის მიაყენებს პრეტენდენტებიც და ჟურნალისტებიც. და ეს თქვენი ატმოსფერო ძალადობას არ პროვოცირებს? არა, რატო არის მშვიდობიანი პროტესტი? მშვიდობიანი პროტესტი, როდესაც ბექა მოვიდა თავის ხუთ-ექვს მეგობართან ერთად, დაეცა 5-6 იქნება თუ 30 რაღაცა ბევრი. ვინმე მიუვარდეს. მიუვარდა უკვე. იმ ოჯახს რო ვინმე მიუვარდეს და მისი ცოლი ან დღეს ხდება წამება, კვლავ ხდება წამება. შვილიც რო ზემოთ ან ძალადობის ჯალათებს საწამებლად ადამიანები არცე დენაკამდე? არ უნდა იცით თქვენ რომ ეს რო პატიმრებს არ გამოიდი. არავინ არ პატიმრებს, ისინი ვართ. აქ ისინი ვართ. ეს რო არა, ეს არ ნიშნავს, რომ თქვენი ძალადობა უნდა იყოს. მე პრევენცია გავაკეთე წამების და თქვენ მათ მფარველობთ. ერთი წუთი ფარველ, როგორ არ მფარველობ? ფარველობ. არა, მინდა გავსაბამო. აი რა წამები ადამიანის ხმას მოგასმენიეთ რა. არ კი და იმისი კრესა არ კი და ზაზა დავითაიეთ, ჯალათების მფარველობა კი და მჭიდროობა არ შეხორცებიათ იმას ჯერ რა. სიზ და სიძულვით და სიძულვით მე ვერ თვითონ ვიჭექი ციხეში და წამება მე თვითონ ჩემ თავზე მაქვს გამოსული. სიძულვით მე როცა ვხმაურობდი რატომ არ გაახმაურეთ? დღეს გრძელდება პატიმრების წამება. პატიმრების წამებაზე აქცია რო იყო, პირველ წელს რო ვიყავი მე და ერთ-ერთი შენ რო იყავი შემოგევლე მე 10 წელია მაგ საქმეში ვარ და პატიმრების თქვენ სიძულვით წინააღმდეგობაში ხართ, არა. მაშინ გაჩუმდი რა და პრობლემები შენ ძალადობ, არანაკლები მოძალადე რა თორე არანაკლები მოძალადე არ გვუტყავთ ხო? სად იყავი სტუდენტად რო გაჩერდი, აქ ყველგან გვეცი გეჯექი. აბა რა ყვირილი ვარ თუ ამათ ჩაუდივი?